როგორ თქვა? Რა შემაინტერესებს ქართული ერის ისტორია თუ რაღაცა? ხო და მე რა გიკვირს? გიკვირთ რამე? Რამე გაგიკვირდა თავ გოგონა თქვა რა გოგონა? Არა, უყურე მოიცა და ერთი წუთი პატრიარქის გამოზრდილი თაობა დაინაცვალე. Aba ra, amash, ახალგაზრდებს სულ არ აინტერესებს საქართველოს ისტორია, ვისრაში აინტერესებს. Მე მინდა რომ რაღაც კოდები ვისწავლოო და რა გიკვირთ ამ გოგოს ვერ ხვდები. Რაც ასწავლა დედამ, ის ისწავლა ბავშვმა. Დაგვაგვიანდა, მეგობრებო, დაგვაგვიანდა. Ეხლა გამოფხიზლდით ხო თქვენ? გამოფხიზლდით. Საქართველოს ისტორია აღარ არსებობს უკვე. წარმოიდგინეთ, რომ აღარ არსებობს. თქვენ დაგაგვიანდათ. გეძინოთ კარგად. ვიღაცები აღელდნენ, რომ რაღაცა როგორ შეიძლება ესე ილაპარაკოს პატარა გოგომ, როგორც არ შეიძლება, რასაც მისცემ ბავშვს საკვებს, იმას მიიღებს და იმასვე გადმოგცემს უკვე. Ხალხო, თქვენ გეგონოთ, რომ გაბწყინებულ საქართველოში ცხოვრობთ და პატრიარქის აყვავებულ საქართველოში ცხოვრობთ და რა ვიცი, ჭკუაზე არ არის ააშენა, აღმაშენებელი გახდა და ეკლესიების დამაშენებელი და გადამშენებელი ეს კაცი და ეხა ჭდები თუ არ ჭდები, მაგას მოეკითხება ჩვენი სულიერი მდგომარეობა. აბა ეხა პარლამენტს ხარ მოკი, პარლამენტარს ხარ მოკითხავ მაგ სულიერ მდგომარეობას არა? Ეს არის აბსოლუტურად სულიერი მდგომარეობა ადამიანების ახალგაზრდების, რომ არ აინტერესებთ რა საქართველოს ისტორია, რატო უნდა აინტერესებდეთ? მითხარი, ვინმე რამე პერსპექტივა შესთავაზა, განვითარების პერსპექტივა შესთავაზა, არქეოლოგიური განვითარების, რა ქვია მაგას, ობიექტების აღების პერსპექტივა შესთავაზა, ამის განვითარების პერსპექტივა შესთავაზა, ქართული კულტურის გახლების პერსპექტივა შესთავაზა, ქართული კულტურის გამოძიების პერსპექტივა შესთავაზა, თუ უბრალოდ შესთავაზეს ინფორმატიკა, რომელიც დღესდღეობით ძალიან კარგ ფულს გამოიმუშავებს, აი ეს ბანძები, რომლებიც ფულს მისდევენ უკან, და ბავშვმაც ისწავლა, რომ ფული უფრო საჭიროა, ვიდრე ახლა საქართველოს ისტორია. მოიცა რა, ახლა იქ გამასწავლე მეთორმეტე მეხუთე საუკუნეში რას ლაპარაკობდნენ, ხო? როგორ ლაპარაკობდნენ, ახლა ის სიტყვები და უცხო ენასავით პრინციპში უნდა შეისწავლო ჰაგიოგრაფია. აბა ისე კი არ არის, ეგ თავისით არმოვა. ხალხო, არც მასწავლებლები ყავთ ნორმალური, რომ ბავშვებს აუხსნა ნორმალურად ჩვენი ისტორია და შეაყვარონ, არც მედიაში არის ისეთი რაღაც გადმოცემები, რომ საქართველოს ისტორია შეგვიყვარდეს, არც ეკლესიაში ქადაგება რამე საინტერესო საკითხები საქართველოს ისტორიაზე, არც პატრიარქი წვალობს და ფიქრობს ბევრს ამ საკითხების გაუმჯობესებაზე და აგერ შაჰაბასივით რომ ახურავს ეს ქუდი, არ გაგიკვირდეთ, რომ ვიღაცა თქვას, რომ ირანელი ვარო და ის უფრო მისწორდება, ვიდრე ქართველიო რა. არ გაგიკვირდეთ, მართლა არ გაგიკვირდეთ, იმიტომ რომ აგერ ქონდა ესეთი შემთხვევა, რომ თურმე მუსულმანზე დაქორწინებას საქართველოს ეკლესია არ უშლის. ვისთან? ძალიან ახლო პირთან მქონდა ამაზე საუბარი. და მე ვკითხე, რომ მე ვთქვი, როგორ არ უშლის? Არა, ხელის მოწერას არ უშლის. საქართველოს ეკლესიამ ხელის მოწერას რატო უნდა დაგიშალოს ჯერ ეგეთიც, მაგრამ თურმე გააქვს უფლება, რომ მუსულმანზე დაქორწინდე. მაშ? ხო, ნუ ახლა მერე რა, რომ ეკლესიაში აღარ გაგიშვებს, მაგრამ წირვალოცვებზე ძალიან ესეთი მლოცველი და მრევლი რო ხარ, მერე რა, ხო სიყვარულის ამბავია რა, გავატაროთ იქ. არაბია მერე რა, დაქორწინდი. აი ძალიან დიდი ჯანდაბსანდალი გვაქვს ჩვენ საქართველოში, მეგობრებო, და ამბავს ნუ გაკიცხავთ, ამბავშის ბრალი არ არის ეგ, რაც შესთავაზე ის მიიღო და
ქვევრში რასაც ჩასძახებ, იმას ამოგძახებსო, ხო? Ну, რაც ჩასძახეთ ამ ბავშვს, იმას ამოიძახებს. აბა სხვა რა გეგონათ თქვენ? Რომ თავისით ესე დაიბადებიან ბავშვები და თვითონ გაუჩნდებათ სურვილი საქართველოს ისტორიის რაღაცა ისინი გაიგონ და წაიკითხონ და ამოიკითხონ იქ ვინ რომელ მეფემ რანაირად მოუგო ომი ვიღაცას და როგორ და რანაირად მოაჭრეს ძუძუები შუშანიკს და ასე შემდეგ. თქვენ ესე გგონიათ რომ ბავშვები მაგით დაინტერესდებია? სულაც არ დაინტერესდება, რატო უნდა დაინტერესდნენ? რატო? აი ერთი მაგალითი მითხარით, რატო უნდა დაინტერესდეს ბავშვი, თუ კი თავის ოჯახში მხოლოდ და მხოლოდ საუბარია ფულზე, საუბარია როგორ ვიშოვოთ, რა პროფესიო გამოვიმუშაოთ, ისეთი რომ ბევრი ფული ვიშოვოთ, კარგი მანქანა ვიყიდოთ, კარგი მაცივარი დავდგათ, კარგი ავეჯი ვიყიდოთ, კარგი ზვანები ჩავიცოთ და თუ კი მხოლოდ ეს არის სახლში თემა, ბავშვს რატო უნდა გაუჩნდეს იმაზე ფიქრის, რატო უნდა გაუჩნდეს იმაზე აზრი თუ რა ვიცი სურვილი, რომ საქართველოს ისტორიას გავეცნო ერთი აბა რა არის. არანორმალური უნდა იყოს ადამიანი, რომ ეს დააინტერესდეს, თუ კი სახლში სხვა რაღაცებზე აქვს საუბარი. და არა მარტო სახლში, მედიაში, გარეთ, ქუჩაში, იქ, იქ და იქ. და ეკლესიებშიც მხოლოდ ის აინტერესებს, რომ რაც უფრო ფულიანი მრევლი ყავს, მით უფრო მაგარი ტიპი მამაო ხარ. აი მაინტერესებს რა, თქვენი აზრი მაინტერესებს, მითხარით ძალიან გთხოვთ, რატომ უნდა გაუჩნდეს ბავშვს საქართველოს ისტორიის ინტერესი? რატომ? რადგან ქართველია? ეგ აღარ არის მნიშვნელოვანი, მეგობრებო, დღესდღეობით. ეხლა შეიძლება თქვენ გონიათ, რომ მე ანტიქართულ რეკლამას ვაკეთებ, მაგრამ მე მინდა დაგანახოთ თქვენი სახე რა. თქვენი სახე რაც დათესეთ, იმას იმკითხეთ და თქვენ ამ ბავშვს გაანებეთ თავი. ამ ბავშვის ბრალი ეგ არ არის, ეგ არის თქვენი ბრალი. ჩვენ თაობის ბრალი და ჩემზე უფროსების უფროსები, უფროსი თაობის ბრალი. პირველი რიგში პატრიარქის ბრალი. და პრეზიდენტს თავი გავანებოთ. იმის პრეზიდენტის და იმის ბრალი არ არის, ეს არის მასწავლებლების ბრალი, ეს არის საეკლესიო პირების ბრალი და ეს არის რა თქმა უნდა მედიის ბრალი და ეს არის მშობლების ბრალი და ეს არის ყველა ჩვენი ბრალი, ჩვენი ბრალი. და არა ამ ბავშვის ბრალი, რომ არ აინტერესებს ქართული ისტორია და მას აინტერესებს მხოლოდ და მხოლოდ გამოვიდეს აღიარებული იმ სფეროში, რაშიც თვითონ აქვს ინტერესი, რატომაც არა, ხო? ოკეი, გავიგეთ ახლა. და მოიხსნათ ეს შაჰაბასის ქუდი. ცოტა ნორმალურად ესე ქართულად გამოვიყუროთ. და რაც მოგები ვართ, ქართველები ვართ რა. კიდე ნამდვილად. აბა რა. ჩვენ ბავშვებს უკვე აღარც აინტერესებთ ვინები ვართ. ნუ მოგეწყოთ ერთი ადგილები რა, რასაც იმსახურებთ, ის მიიღეთ.